Քաղաքის მეორმოცე ბაღის ყოფილი გამგის თინათი ლოცულაშვილის არჩელი დღეს რუსთავის საქალაქო სასამართლომ განიხილა. თინათი ლოცულაშვილი სამუშაო საათების დროს ალკოჰოლური ზემოქმედების ქვეშ ყოფნის ბრალდებით რამდენიმე თვის წინ თანამდებობიდან გაათავისუფლეს. ყოფილი გამგე ბაღების გაერთიანება სამსახურიდან უკანონოდ გათავისუფლებას ედავება და თანამდებობაზე აღდგენას ითხოვს. ლოცულაშვილი პოლიტიკურ დისკრიმინაციაზე საუბრობს. გაერთიანების წარმომადგენლის განცხადებით კი მისი მხრიდან შიდა განაწესის დარღვევას ჰქონდა ადგილი. დღეს გამართულ ამაზე მხარეებმა ფაქტობრივი გარემოებები და არსებული მტკიცებულებები წარადგინეს. მოხდა მოწმეების დაკითხვაც, თუმცა მოსამართლის ეკატერინე ბარდენიშვილს საბოლოო გადაწყვეტილება არ გამოუცხადებია და საქმის განხილვა 6 ნოემბრისთვის გადადო. ბაღების გაერთიანების ადვოკატმა ქრონიკასთან საუბარი არის სურვა. კომენტარი თინათი ლოცულაშვილის ადვოკატმა გააკეთა. მხარეები ვამბობთ იმას, რაც გვაქვს წარმოდგენილი, ანუ ჯერ ვაჟღერებთ ჩვენს იმ მტკიცებულებებს ფაქტობრივ გარემოებს, რომელზეც ვამყარებთ ჩვენს მოთხოვნებს, დაიკითხებიან მოწმეები, გაერთიანების თანამშრომლები, პირველი ორი მოწმე, პლუს გაერთიანების დირექტორი, პლუს ადვოკატი, იყვნენ ისულები ბაღაბაღში. სავარაუდოდ ალბათ იმის გამო, რომ დანარჩენ მოწმეებთან, რომლებიც 5 მოწმე არის, გაერთიანების და ბაღაბაღის ფილიალის თანამშრომელი არის. ალბათ ერთიანი პოზიცია რომ ჩამოეყალიბებინათ და დღეს ის ამას უკვე სასამართლოს ხდომაზე. ეს სხვა ახსნა ამას არ აქვს, დამიდასტურა თუ ნახეთ საორგანიზაციო განყოფილების უფროსმა, რომ ყველანი ერთად იყვნენ.